Magaz am bici, mă zic pasiv de ce mă carge, bă ce am șunierba. Dres, martu ara dres, o cogușe, nu gând David Sre. Asta e rubrica mea de codes, ce o vol de reurat, ai raga ghe harde, bat ho, su ahla mama valșe da ușă, trah de ba ehla, rai kneba, tkat, nu ram de nimic de haieșe hoda, ai am temas, am temis garșemo, Gala gădat gășla ristis, mi-mi de rot când pas de urgență cu apa conde da, da uș drami situația gât de setit cater tuli da, magazin nerviul, da de mi-an să acel setit vise verușele, bat sudira gât se bzei picros, picros da mi-an rad că ma unde es sudira gât se mohte ba, amitom es seti rame romari cost când schore bășe da, cu un roiț de tro, ai rugur Gaier cu evai situația, da ușut am ra melodibac argi, ho, da am azroit od ganscobi, od ganscobili, aes minda rocunde da, mi tom vi pe creru, ai ovul de creru, asta e mine. Gașla gala, că nu rad cum unde unde hotaram de at mini ikneba, ho. Rod cu un condit ovul de creuri, argi gans oba. Mi pe creru proizit neba țelin, țelin argi, pentru negative, bevri, aris, cinț horebaș, samț oharot. Da, ai rugani muhtu tsuda da imi di konde tro qola peri kargat ikneba tkven tskhovrebashi. Mi mgoni ro ikneba ძალიან კარგი ეგეთი ინფორმაცია სამყაროდან, ხო? Რა თქმა უნდა, მჭირდება თქვენი მხარდაჭერა, ამიტომ გილოდებით კომენტარებში მომწერეთ. მოგწონთ თუ არა ეს ჩემი აზრი, იმიტომ რომ მე თქვენთვის ვაკეთებ ამას, რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა, ეს ტარო პროგნოზი როგორც ვაკეთებ ყოველ დღე ყოველ დღე არის ნუ კვირიული და თვის პროგნოზი გავაკეთებ, მაგრამ აი ეს მინდა დავამატო რა. Ro vicodet ჩვენ აი სხვა მოვლენებიც დაუშვათ როგორ განვითარდება ჩვენ ცხოვრებაში. Რა თქმა უნდა, ყოველთვის მე თქვენი მადლიერი ვარ თქვენი კომენტარებისთვის. Ვინც პირველად შემოვიდა, მე მქვია ვალენტინა ბარბაკაძე, ვარ კარმული ტარანონეროლოგი, ფსიქოლოგი, ენერგოპრაქტიკოსი და თუ ეს გვერდი მოგწონთ, ჩვენი გაშლები მოგწონთ, მაშინ გამოიწეროთ ეს გვერდი, იმიტომ რომ იმისთვის რომ მიიღოთ რა უფრო მალე თქვენ ახალი ინფორმაცია. Ვნახოთ ეხლა ვის ეს იქნება. Იმიტომ რომ კიდე რა არის ეს, კიდე რა მიზეზი, რატო მინდა სულ გავაკეთო ეგეთი გაშლა. Იმიტომ რომ ზოგ შეიძლება რეზონირდება, ზოგი შეიძლება არ რეზონირდება, ხო? ამიტომ შეიძლება თქვა დღეს თუ არა ხვალ რეზონირდება, ხო? ეს გაშლა და მიიღებს თავის ინფორმაციას. Კარგით, აბა ვნახოთ ეხლა რა ხდება. Viste signele mi s-a vrebi, am așa la gindag. Gădați putere de bestim, dacă ați fi hasec, ai. Viste signele ba ez gașla, nahot. Anurah de ba ehla, când s-a vrebi așa, da, nahot, raga ghi harde bat. Ho? Raga ghi harde bat, sumale, anu, fkit hot taros. Razul de mi-a ucis, curat greba, raga ghi harde bat, ehla, rahte ba, nahot, ehla. Viste იქნება ეს გაშლა მისაღები. Ai hot că e tu zici sunt hovit arigo. Ai hanahat ak roguri situația არის viste იქნება ეს მისაღები. Rad cum am dus aia ruga așa și gaxul. Tu când romi va mă pram de nimi variant. Ak vigat sa stkventa gans mogi vida ce le baravat azri. Imis tvis, ai azri, daže rogur, azri aguačuemes. Ako ukve, tkven, ukve gegma, ukve pikropt, rogur gavaketot, ano rogur ali sicet, šeileba, ratkmauda, adamian, sakla, ovultis, adamiani, mi istrapeba uketisobiske, ho? Ეს რა თქმა უნდა, ახლა ყველას უნდა კარგი ცხოვრება, ხო? ხუთიანი რატო გამომახვილი ყურადღება ამას, იმიტომ რომ ხუთიანი პენტაკლების ნიშნავს რას, როცა ადამიანს აქ რაღაცა კრიზისული შეიძლება სიტუაცია, თუნდაც ან ცხოვრებაში, ან ფინანსებში. Ეხლა ეს რა თქმა უნდა, ეხლა ერთი ადამიანისთვის რო იყოს, ეხლა იმან იცის თავისი ფინანსური მდგომარეობა, იგივე ეხლა თქვენ ვინც უყურებთ, ეხლა ზოგისთვის შეიძლება 5000 ლარი იყოს ისეთი თანხარო რაღაც სასწაული გინდათ 5000 ევრო, ხო? ზოგისთვის შეიძლება ეს იყოს, ნუ ბავქნა ეხლა მყოფნის გაიგეთ? Ამიტომ ვამბობ, რომ შეიძლება აქ ადამიანმა იფიქრა, რომ მე რაღაცა კიდე მინდა გავაკეთო ახალი რაღაც
ქმედება ახალი საქმე დავიწყო, რომ გამოვიდე ამ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობაშიც ვარ, იმიტომ რომ უკვე ისე არ შემიძლია, შეიძლება დაუშვათ ადამიანის ბიზნესი, აქ უნდა მაგისი გაფართოვება და ფიქრობს, რომ კიდე რა ვნახო იმისათვის, რა კიდე რა საქმეები, შეიძლება ვთქვათ, ან რა გეგმები, ან ნუ კიდე სახსრები თუ რაც არის, იმისთვის რომ გავაუმჯობესო, გამოვიდე ამ კრიზისული სიტუაციიდან. ანუ ნუ მიმიხვდეთ ხო, მე მგონი რა ხდება, კიდე რა შეიძლება იყოს აქ, დაკლების საერთოდ ეს მიწიერი ხო ენერგია, და ამიტომ ეს შეიძლება იმასაც ნიშნავდეს, რომ ადამიანი ფიქრობს დაუშვათ თუნდაც წასვლას იმისთვის, რომ დაუშვათ გავაუმჯობის სიტუაცია. ზოგისთვის შეიძლება მოუვიდა აზრად ის მომენტი, რომ მე უნდა ვიყიდო ახალი მანქანა, თუნდაც გაიგეთ, რომ ის მანქანა, რომელიც უკვე თქვათ მყავს, დამიძველდე და მინდა რომ ვიყიდო. ზოგი ფიქრობს შეიძლება აქ უნდა წავიდეს სხვა სხვა ქალაქში, სხვა სამსახურში, სხვა ქვეყანაში, იმისთვის რომ გავაუმჯობეს ჩემი სიტუაცია. ანუ ტუზები ყოველთვის იმას ნიშნავს, აი რაღაც ინსაიტს გვაძლევს ხო, ანუ ან ბიცკს გვაძლევენ ჩვენ, რომ გადაწყვეტილებას გვაძლევენ თან. ეს არის როგორ ეს მოულოდნელად მოდის ეგეთი რაღაცა, როცა ეს უკვე არის დახმარება მაღალი ძალებიდან, გაიგეთ, იმიტომ რომ ათიანები ჩვენ რაღაცა პერიოდს ვასრულებთ ხო, თუნდაც ფიქრების, თუნდაც ვთქვათ, ნუ თუნდაც ათიანი პენტაკლების რო იყოს და ახლოს რო იყოს ტუზი, უკვე იმას ნიშნავს, რომ ადამიანი მოვიდა რაღაც ზღვაზე, სადაც ვთქვათ, ახლა ქონდა ერთი ქარხანა, მოდეთ კარგი ვიფიქროთ ხო, და ეხლა ფიქრობთ, არა, ეხლა მჭირდება უკვე კიდე მეორე, იმიტომ რომ მინდა რომ ვთქვათ, ახლა უფრო მეტ ადამიანს დავეხმაროთ, თუნდაც სამუშაო ადგილებით. Ну, ასეთი ადამიანებიც არსებობს, ვინც მასე ფიქრობს. ხო, და ამჩვენ ხო პოზიტიური განწყობა გვაქვს. ამიტომ არის აი ეგეთი მომენტი, რომ დაუშვა, მაგრამ ამ შემთხვევაში ხო და ეს დუზზე გითხარით რა. აქ არის უკვე ადამიანმა იცის რა უნდა გააკეთოს, გაიგეთ, ანუ შეიძლება ფიქრობდა, მივიდა იმ აზრამდე, რომ მორჩა დაუშვათ ამ სიტყვაზე. ზოგი მაგალითად აკეთებს ერთი და იგივეს ქმედებას, მაგრამ ელოდება სხვანაირ შედეგს ხო, არ გამოდის ხო. აქ ადამიანმა მიხვდა, რომ რაღაცა სხვანაირად უნდა გავაკეთო მე, ახალი ნაბიჯები, ახალი ქმედებები უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ გამოვიდე ასეთი კრიზისული სიტუაციიდან. ანუ ადამიანს მოუვიდა რაღაცა ხო, გეუბნებით, ან ინსაიტები, ან უკვე კიდევაც ინსაიტი აქ გვაჩვენა ჩვენ, ამოვარდა ხო და, რომ რაღაცა ახალი უნდა გავაკეთო, ახალი გზა, ახალი სამსახური, ახალი ქმედება, მაგრამ დაჩქარა, იმიტომ რასაც მე აქამდე ვაკეთებდი, იმ შედეგს არ მაძლევდი, რა შედეგსაც მე ველოდებოდი. აი ეგეთ, იმიტომ რომ საერთოდ ქვერცხების უფლისული არის, ზოგჯერ ადამიანი აჩვენებს, რომ მე არ მომწონს ის ქმედება, ან ის შედეგი ამ შემთხვევაში, რა შედეგიც მე მაგ, მე აუცილებლად უნდა რაღაცა გავაუმჯობესო. შეიძლება აქ თქვა ჯანმრთელობაზეც კიდევაც, რო დაუშვათ ადამიანმა, ვთქვათ, ნახა რაღაცა, ან კარგი წამალი, ან კარგი ექიმი, ან კარგი საშუალება, ან კარგი ფიზიოთერაპია, რაღაცა იმისთვის, რომ გაუმჯობესოს მისი ჯანმრთელობა. ესეც შეიძლება იყოს აქ. პლუს კიდე არის ესეთი მომენტი, რომ თუ ურთიერთობას შევეხოთ, შეიძლება თქვენმა ადამიანმა, ვთქვათ, ახლა ან თქვენ თვითონ ეს თუ ბიჭია დაუშვოთ, მიხვდეთ, რომ მე ასე აღარ შემიძლია, მე უკვე უნდა ვიმოქმედო, რაღაცა გავაკეთო, ან წავიდე, თქვათ, ახლა და ნუ თქვათ, ვნახოთ ჩემი საყვარელი ადამიანი, რომ რაღაცა უკვე სხვანაირად იყოს ჩვენი ურთიერთობა. შეიძლება კიდევაც, ну ако ари уамраве адам уамраве адамени да уамраве рам შეიძლება ველაპარაკო ჩვენ ამ პოზიციაზე, მაგრამ ერთ-ერთი ეს შემიძლია თქვა, რომ ადამიანმა აქ მიიღო რაღაცა სერიოზული გადაწყვეტილება, რომ გქონდეს წინსვლა ნებისმიერ სიტუაციაში, სხვა და შეიძლება აქ რაღაცა გაყიდვაზე ხო, თქვენ რომ მანქანაზე გითხარით, რომ შეიძლება გაყიდვაზე, შეიძლება აქ კიდე რა მოხდეს, იცით, რაღაცა შეიძინეთ, მაგრამ მიხვდეთ, რომ ეს თქვენ არ გჭირდებათ, რაღაც არ გამოგატკეთ რა, და ფიქრობთ, რომ არა, უნდა გავყიდო, ზოგადად წყვეტილება მივიღე, უნდა გავყიდო. ანუ მიხვდეთ ხო, ანუ ეს ახლა ხდება თქვენს, ეგეთი სიტუაცია არის თქვენი, თუ თქვენია, მაშინ ვნახოთ აბა ჩვენ, ვნახოთ აბა ჩვენ რა იქნება
avem o tehnică, ce mod de perioade a set scoat, nu maximum atât de risgan, ma vloba și ho, avem o tholmeru, ce n-ar da nefla, și n-ar da vacate, nu zic de șeli, ba avem repert, cu era sam drăst, când momțere, dar era perioade și ghinda, da, se ga vacate, covul drăie, get mocle, ca și la srogi, ce o de ți rog, da, ușor, rogur, ana, era pe cineva situația, ho. Ехла, а я сет ядам, тконту вид санит, в наход. А ты даже это дан мало баши. А ну, ра, шеит сулеба, радган, чу на гве обнебен, ру адамен, ма гадац коти леба, ого ми его. Ай, рогур, рогур, рогур ик неба позитив, ритва, сазит, се ситуация, рогур, ран витар теба. Аба, в наход. Ak, tkven tkveni situace chumi, sveti raca daba vnachod. Raz gved kve staro. Skvata šori znachad rasa interesu ari. Skho, tuzi smeri, modi sori ani. Egreve kvertxebi, skho. Ak aris roguri momente, rogur. A čuen pozitivu rit valsa zrisi tukur. Še idzleba, ak aris roguri momente. Tu da ušot, čuen modi tševi hod. Urtiertobas, skho. Ak შეიძლება მოხდა ისეთი მომენტი, რომ დაუშვოთ კიდე ნახეთ რას არ გამოვრიცხავ ახალმე აქ. დაუშვოთ გადაწყვეტილება მიიღო, მოხდა ისეთი სიტუაცია, დაუშვოთ რომ თქვენმა ან თქვენ, ან თქვენმა პარტნიორმა თქვათ, всё, აღარ მინდა წავიდე რა ურთიერთობიდან. ეგეც შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ აქ არის როგორი მომენტი, ისეთ Ak არის უფრო იმის მიუხედავად, რომ შეიძლება თქვა თქვენ ახლა გეშინიათ და ფიქრობთ, რომ მორჩა აღარაფერი აღარ იქნება, აქ პირიქით, პირიქით არის რა. Მაგრამ უფრო ის პოზიცია არის, უფრო ის პოზიცია, როცა დაუშვა ადამიანმა მიხსნა, ხო გაქვსოთ მე რო გითხარით, თუ დაუშვა ურთიერთობას შევეხოთ. Ანუ ესე იგი აქ პირიქით ადამიანმა მიხსნა, რომ უნდა ვიმოქმედო, რამე უნდა გავაკეთო, იმისთვის, რომ სიტუაცია გაუმჯობისდეს, უნდა გამოვიდე ამ კრიზისული სიტუაციიდან. Dar იმიტომ რომ nu უკვე დრო ამოვიდა რა და ამიტომ ნახეთ ეხლა კი შეიძლება თქვენ ეხლა უკვე ფიქრობთ რომ არ ვიცი რა იქნება შეიძლება უკვე დასრულდა ეს ურთიერთობა ან საერთოდ რამე თუ იქნება რაღაცა შიშები გაქვთ იმიტომ რომ აქ მე დავუშვებ იმ მომენტს რომ ადამიანმა თქვა დაუშვა წავიდა ურთიერთობიდან ხო მაგრამ აქ არის უფრო დაბრუნება და გაუმჯობესება და ამიტომ აქ არის თითქოს ადამიანი შეიძლება შემოგთავაზებს თქვენ რომ მოდი აბა სხვანაირად დავიწყოთ ხო აი ეს ნახეთ რაც იყო დაუშვოთ ეს აი ამ ხუთიანში ბევრი რამე შეიძლება იყოს ხო კონფლიქტით შეიძლება იყოს შეიძლება თქვათ ახლა საუბარი თქვათ არასასიამოვნოს შეიძლება იყოს ბევრი რაღაცა რამაც მიიყვანა თქვათ კრიზისამდე ხო სიტუაცია მაგრამ ამიტომ არის რომ აქ ნახეთ ახლა ადამიანის აქ შიში რომ კიდე ხო არ ვიჩხუბებ და ანუ შეიძლება ადამიანმა აქ მანიპულაცია ჩაიდინა მაგრამ აქ შემიძლია გითხრათ მე თქვენ რომ ყველა ვარიანტი თქვენ შერიგდებით აქ რამე საუბარი შედგება რომელიც ნაყოფს მოგცემ თქვენ ძალიან კარგს რა ანუ ნაყოფიერი საუბარი ნაყოფიერი ანუ ეს რაც დაუშვოთ მოხდა ეს აუცილებელიც იყო გაიგეთ იმისთვის რომ რაღაცა გადერგვიათ შეიძლება რამე შიში ჰქონდათ შეიძლება რამე თქვა არენდობოდეთ შეიძლება თქვენ ახლა იცით როგორი მომენტი ბევრი აქ დაჟე შეიძლება ადამიანი მოდის იმისათვის რომ ბოლოს და ბოლოს მოდი გავარკვიოთ ჩვენი სიტუაცია მოდი ბოლოს და ბოლოს გავიგოთ რა ხდება ჩვენ შორის რომ ამ კრიზისში ჯდომა უკვე შეუძლებელია ხო ჩვენ უნდა გავიგოთ ჩვენ მივდივართ ერთად თუ არ მივდივართ თუ რა ვქნათ და აი ზუსტად ეხლა თქვენ შეიძლება ამ საუბრის თუნდაც ან ამ მომენტის გეშინოდეთ მაგრამ ეს პირიქით კარგი ეს უნდა ყოფილიყო იმისათვის რომ თქვენი ურთიერთობა წასულიყო უკვე სხვანაირად გაიგეთ რა ხდება ანუ ჩვენ ხო ვთქვით წინათ რომ ანუ ადამიანი შეიძლება ერთი და იგივე საკეთებდა ერთი და იგივე ქმედებას მაგრამ არ გამოდიოდა ეხლა ადამიანმა მიხვდა აი ასე უნდა გავაკეთო მე ეხლა რომ ნუ სიტუაცია შეიცვალოს და მართლა ძალიან კარგი შედეგი იქნება იმიტომ რომ ეს უკვე ახალი ეს უკვე სხვანაირად და აქ დაჟე მე შემიძლია თქვა რაღაცა ახალი ეტაპი შეიძლება იყოს აქ ურთიერთობაში კიდე ნახოთ აბა რას გვეთქვის ჩვენ კიდე ეს კარგი ამბავი კიდე რა იყოს ნუ ჩვენ ახლა შეიძლება იყოს რაში
ai hobby obnebi, actit cu sraga sa sul sunahat oriane, beho ai tu zis meri oriane be modian, ra. Acat ce mi-ți li eu tcuarum, nahat. Sulileba, saia tu tali nu, havin smi urup, că nu coi tit horum e tali, mi-o ar să transformați ule, ar ca nebirato eviterum, hol transformați și ce un vizer debit. Acragața etapi, srul deba. Da, tit cu stcveni, tchovruba, itsuleba, e ha nahat rogur și deba. Nahat, avihot es istoria, da, ușot horum, melice hačun, agvačun, esu, adami, anid gaz, rahatsa, gadat scotile bis, tinkiara, akes, gubitski, ugu, vse, mi vici, rasatuna gava, ca to imi stuisro, esu situația, ce mi gaum džobistis. Imit omrom. Ak nahat, šeizliba vinmestvis, i os roguri momente, da ušot kven, pikrobdi, didi hanjerome, unda, da ušot ševcvalu, no, čemi chovreba rogorici, taj, схварами висцало тундас ра схварами висцало да ай амас ახა და გადაწყვეტილება უკვე მიიღეთ რომ ხვდები თქვენ რომ ეს მომეხმარება მე რო ჩემი სიტუაცია და უშო გაუმჯობესაც გამოვიდე ამ კრიზისიდან ხო აქ ადამიანი თავის თავს პოვლობს გაიგეთ და უკვე შეიძლება არჩევანის წინ დადგებით აი სად ვისწავლო რომელი კურსი ავირჩიო სიტყვაზე ხო ეხა იცით თქვენ რომ ну ეცეთ როგორ არის ახლა მე სიმართლე გითხრათ ar vici, asi procente, tu aris sa cartel și mai mgoni aris cursele, ți am bevrim, tu romehla rusul sivrce și vițru, e cu nebismir profesie, nebismir tema ze aris cursele, s-a dat scon și ghizliat, mi iugut ca natle pe situație, de ist alu tragat se hor, asta când cir de bada aris se ciro, deci mu mahlezi ce ghizliat online mi iugut ho, imi smi isru art cu atru, rame profesie ze. Agat salbat aris ho, nu, ertet curs mi-e se hla, v-am zadat, deja ara ert, chite schvara mi-e se hla, v-am zadat. Хода, рамин да гитхрат ром. Ак арис моменте, роц адамян ма миухта ро рагаца цлилеба унда гавакето ме чем цховребаши, хо? Имитом ром, укво асет ситуация ше ждома, а ше удзлебелие, хо? Ан, ткват, раме курсер ставлот, ан раме, ткват, винме, ткват, davis mas avlebel snahavs kho an sheizleba vigatsa tviton gadaqotilebas miigebs rom sakmarisea uqo me akhla vimerqeo minda ar minda davizqeb ra imetoro uqo saqiro dro movida imetoro ak adamians ak dalen didi gamotsdileba magam es gamotsdileba uqo saqiroa ro sadats gamokhado kide daushot ekhla gogoeb vins tken tkvat mushaob sadats kho no es vinsa sazvargarit moqavs gogoebi itse tken акт квен მიხვდებით რომ მე მინდა შევცვალო სამსახური შეიძლება და უშო იმ ოჯახში სადაც თქვენ მუშაობდით ნუ რაღაც არ მოგწონდათ რა ანუ რაღაც ესეთი მომენტები იყო რომ არ გაგმაყოფილებთ სულ დაუშვოთ მაგრამ მერყეობდით რა გავაკეთო არ გავაკეთო ელოდებოდით თქვენ დაუშვოთ ახლა უყურებდით თქვათ ზოგი შეიძლება ითმენ და კიდევაც რა რომ აი მოვითმენ კიდე და იქნება და რაღაცა შეიცვალოს და იქნება და რაღაცა და აქ თქვენ გადაწყვეტილებას უკვე მიიღებთ რომ მერყეობდეთ თქვენ გულში რომ აქ მიხვდეთ თქვენ რომ უკვე ესეთი კრიზისული თემა და დადგა აქ აკას ნახეთ რომ всё უნდა შევცვალო უნდა შევცვალო რამე სხვა რამე უნდა ვნახო უფრო კარგი რომელიც ჩემთვის იქნება უფრო კარგი აი ეგეთი მომენტი შეიძლება იყოს აქ ვიღაცის მაგრამ ის რომ თქვენ კიდევაც შეიძლება დაუშვოთ აი მერყეობდეთ მჭირდება არ მჭირდება ახალი ცოდნა შეიძლება იყოს თან ახლა მე 16 არკანი არის კარმული არკანი ასე აქ არის საერთოდ როცა ადამიანი დაუშვათ კიდე ვიღაცისთვის იქნება სხვათა შორის როგორი ინფორმაცია წამოვიდა ეს არის საერთოდ მე 16 არკანი არის გვეუბნება რაზე თან პლუს კიდე იეროფანტეს გვერდით ხო შეიძლება დაუშვოთ ვიღაცამ даже религия შეცვალოს ან პირიქით იყო თქვათ ურწმუნო და მიხვდა რომ არა მე მინდა უკვე თქვათ გადაწყვეტილება მივიღე რომ მე მინდა რომ თქვათ ახლა ღმერთს მივენდო და მივალ ეკლესიაში და გავხდე ეკლესიური ეგეც შეიძლება იყოს გაიგეთ ეგეთი მომენტი ზოგი შეიძლება პირიქით ну საჯარო გაშლა და ამიტომ უნდა გითხრათ ყველაფერი ხო აი ეგეთი რაღაც მომენტები. კარგი, მოდეთ ალბათ კიდე ერთი ვნახოთ ჩვენ და ესავე ხოთ სხვა კიდე დასთავი, ხო? მოდეთ აბა ესავე ხოთ ახლა ჩვენ კლასიკაზეც გითხოთ ახლა კიდე ბოლოს და აბა კიდე ვნახოთ, მაჩვენეთ კიდე ვისთვის იქნება აქ კარგი მომენტები.
amate de pus când malu băși, kidera unde e lodo să dea mi ai vise să se treacă situația, kide mai ciune de cargen. Aha, ძალიან გადასარევი. Აქ მე შემიძლიათ გითხრათ, რომ ვიღაცა მიიღებს ძალიან მაგარ გადაწყვეტილებას, უნდა ანუ იცით როგორი მომენტია, შეიძლება ქონდეთ თქვენ ისეთი სიტუაცია, რომელიც დაუშვათ, ძალიან გაწუხდეთ. Ეს შეიძლება სასიყვარულო თემაც იყოს და აი როგორც მე გითხარით, რა ადამიანმა აქ შეიძლება გადაწყვეტილება მიიღო, რომ მე დავასრულებ. Ucva im urtiertubas romelic ar momcos me mivdivar miviga gadaqotileba da esets martla gakihardeba zalian imitor es ikneba stori gadaqotileba ro ak mijajuleba anu es rotsa ar shemizlia tsudotava ara ar ai tviton tken daiqob tkeni tskhorobis martas imitor ak sheileba adamiani gamovides zalian toksikuri urtiertoben ras nishnas toksikuri rotsa ar iqo adamiani ak nu ძალიან ბედნიერი, ასე თქვა, შეიძლება მოვიდა დრო უკვე, რა, მოვიდა დრო, რომ დასრულდეს ეს უყოლაფერი, იმიტომ რომ ადამიანი მართლა, ანუ აქ არის როგორი, იცით, ამ შემთხვევაში ვეთქოდი, რომ ადამიანს გაუხარდება ის, რომ დავასრულე. Არის ეგეთი მომენტები, შემიძლია, აი, დრო ამოისუნთქებ, რომ მორჩა, რა, მორჩა ეს უყოლაფერი. კი ბატონო, კი ბატონო, მორჩა ეს უყოლაფერი და აღარ მინდა ეგეთი რაღაცა, იმიტომ რომ აქ შეიძლება იყოს ხათაშურის თანაშმაკის მაგას მეუბნებოდა 10-იანი ადამიანი დაასტურა, რომ შეიძლება ადამიანი იყო კიდე როგორ ურთიერთობაში დაუშვათ ფინანსურად კარგად იყო, მაგრამ სულიერად არ იყო კარგად ეს ადამიანი. არის ეგეთი მომენტები, ზოგჯერ რო თქვა, ეხლა დამოკიდებული იყო თქვა პარტნიორზე და ის პარტნიორი მართავდა მის ცხოვრებას როგორც უნდა, მაგრამ აქ ადამიანმა მიხვდა, რომ არ მჭირდება მე მერჩევნია, მე ვიყო ჩემთვის და მქონდეს ჩემი ლუკმა და მე რაც მინდა ისე გააჩემი ცხოვრება წარიმართო, ვიდრე ვიყო თქვა ამ ტოქსიკურ ურთიერთობაში. გაიგეთ, აი ეს მომენტიც არის, რა, შეიძლება მერყეობდით, მაგრამ ამ გადაწყვეტილება უკვე მიღებული არის. კი ბატონო, ესეც იქნება ვიღაცისთვის ეგეთი ინფორმაცია. ანუ თქვენ თუ დაუშვით მერყეობდით, საბოლოოდ მიიღებთ გადაწყვეტილებას. კიდე შეიძლება იყოს სიტუაცია, თუ სამსახურს ავიღოთ ჩვენ, შეიძლება თქვენ იყავით როგორ დამოკიდებული ძალიან თქვენ სამსახურზე, მაგრამ მიხვდით და თქვა შეიძლება დაუშვით ურთიერთობაზე, ეს ძალიან მოქმედებდა. ეგეც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ არის ზოგჯერ ესეთი მომენტი, რომ ადამიანი აი არის ფულის გამო ძალიან გადავარდნილი, თქვა ეხლა მუშაობ, ხო, და თქვა ეხლა ნუ აქ ფულს უგზავნის, მაგრამ ნუ დანარჩენი ცხოვრება არაფერი არ ხდება. აქ გადაწყვეტილებას იღებთ, რომ არა, მე მასე არ მინდა. კი, და ძალიან ბევრი ფიქრის მერე ხათაშორის, კი. კი. აი ზუსტად რა, თითქოს თქვენ ახლა აი ნახეთ, მიიღეთ ეს, ფიქრობდით როგორ უნდა გააკეთოს ხათაშორის, აქ ვიღაცა გადაწყვეტილებას მიიღებს როგორს, ნახეთ კიდე. იყავეთ თქვენ დიდი ხანია, თქვა საზღვარგარეთ, ეს იყო მიღებული, თქვენი იყო მიღებული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ფული იყო საჭირო, თქვენ ძალიან ბევრ თანხას აგზავნიდით, მაგრამ ის იმ შედეგს, რა შედეგი თქვენ გინდოდა, თქვენ ვერ დაინახათ. იმიტომ რომ აქ არის როგორი თემა, იცით, უგზავნი, მაგრამ მე არაფერი, კი, იქ შეიძლება თქვა სახლი ავაშენე სიტყვაზე დაუშვათ, ან ოჯახს ვაძლევდი, მაგრამ მე არაფერი ისეთი, მხოლოდ აი დავიღალე. უკვე ჯამრთელობა შეიძლება აქ ადამიანმა დაკარგა, აი ჯამრთელობას ტყვილა ჩვენ არ შევეხედა და უკვე ამდენი აღარ შემიძლია და გადაწყვეტილება მიიღო მყარი, უნდა დავბრუნდე მე უკვე ჩემ ქვეყანაში და აღარ მინდა მე უკვე აქ ყოფნა. და ეს გადაწყვეტილება ძალიან კარგი იქნება თქვენთვის, იმიტომ რომ ძალიან გაგიხარდება და ძალიან ბედნიერიც იქნება, სწორი არჩევანი იქნება ეგა თქვენთვის, სწორი არჩევანი. კი ბატონო, კი, სწორი არჩევანი იქნება და ყველანაირად ეს მოგვარდება აქ სიტუაცია აუცილებლად, რა, ეს უკვე თქვენ თითქოს რაღაც იცით, ну, исედაც უკვე ეს გადაწყვეტილება არა მარტო თქვენი, აქ მაღალი ძალებისგანაც არის ეს გადაწყვეტილება, რომ საკმარისია.
Ai aseti iqo dghevandeli chveni gashla, imedier mogetsonat es rubri gamomtserat gelodebit da auzrebat vetsdebi qovel dghe gavaketot kuntus aseti ase moambesavit vikdebi. Sagamos kho ro uqurot negativuri informatsia televizorshi uqurot pozitivuri informatsia romelis tken pirikit upro dagamshvidet. Kakotsit bevri miqvarxat zalyan zalyan.